მომღერალი და მსახიობი, ანსამბლის მხოლოდ შენ ერთ სოლისტი, ჯონი ჯანჯალაშვილი გახლავთ ჩვენი შემდეგი სტუმარი. მოდი, ჩემო ჯონი. მოგზანდი? ჩემო ჯონი, მოგესალმები. ჩემო ძვირფასო, მოკლედ ძალიან დიდი მოწონება და გამოხმაურებაა. მოხვა შენს წინარე სტუმრობას რაღა დაგიმალვა, ამაში მე ეჭვი არ მეპარებოდა, თან მონატრებული ყავხარ მაყურებელს. ამიტომაც მოგიპატიჟეთ მეორეჯერ და კიდე მრავალგზის. მით უმეტეს რომ წელს გამორჩეული წელია ბევრი ნიშნით. აღნიშნავ ამ შემთხვევაში ერთს, რომ ჩვენთვის უსაყვარლესი და მშობლიური ანსამბლ ივერიის მიუზიკლის ფიროსმანის პრემიერიდან არის 30 წელი გასული და ესეც მინდა რომ თავშივე აღვნიშნო და შევახსენოთ ხოლმე ჩვენ ძვირფას მაყურებელს, აი ეს მართლაც დაუვიწყარი მიუზიკლი და ახლა კი მინდა გადავიდე იმ ისტორიაზე, რომელიც შენი წინა სტუმრობის დროს ვერ მოვყევით არა და ძალიან მინდოდა რომ ეს მოესმინა მაყურებელს, იმიტომ რომ შენ მე კულისებში გამანდე და მოდი შენი აი ამ დათვის ისტორიიდან დავიწყოთ ჩემო ბატონო. სიამოვნებით, მაგრამ სანამ მოყოლას დავიწყებდე, მინდა მადლობა მოგახსენოთ თქვენ ჩემი მოწვევისთვის, წარმატება მინდა გისურვოთ. კარგა ხნის უკან ბატონმა თოფაძე გოგიმ თავისი ბიზნეს მოღვაწეობის გარიჟრაჟზე დაიწყო გამოშვება ლუდისა სახელწოდებით მონადირე. ეხლა თავისთავად ცხადია რეალიზაციისთვის საჭირო იყო რეკლამირება. ხო, რა თქმა უნდა. მოიწვიეს რეჟისორი და რეჟისორმა გადაწყვეტილება მიიღო, რომ ორი პროფესიონალი მსახიობი დაეკავებინა ამ რეკლამის რგოლისთვის. ერთი ვიყავი მე, მაშინ მუსიკალური კომედიის თეატრის მსახიობი ვიყავ, გახლდით და მეორე იყო ჩანტალაძის თეატრის მსახიობი ნოდარ ხუციშვილი. ეხლა ნოდარის კი ეგონა რომ ჩემზე მაღალია, ეხლაც ეგრე გონია. აი თანაბარ სიმაღლეზე ვარ ზღვის დონიდან რა, არც მეტი, არც ნაკლები. ხო და მოიტანეს შესაბამისი აღჭურვილობა ორი ეგზემპლარი, ერთი ნოდარისთვის, ერთი ჩემ მონადირის მთელი პასუხისმგებლობა. ხო, ეკიპირება და თოფები, პატრონტაში, ჩექმები, ქუდი, ყველაფერი. ერთ სიტყვით გამოვიცვალეთ, ჩავხსნეთ მანქანაში და კუსტბის მიმართულებით ავიღეთ გეზი. არ მისული კუსტბამდე ხელმარცხნივ კარგი ადგილი შეარჩია რეჟისორმა, არც დაბალი და საშუალოზე ცოტა მაღალი ხე აი ამოიღო მიზანში. ამ ხეზე უნდა გადაგვეღო ეს კლიპი. ჩამოვედით და არ ვიცით სცენარი, არაფერი, უბრალოდ გვეუბნებიან უნდა ახვიდეთ ხეზეო და იქ დაიკავოთ თქვენი პოზიციაო. ნუ მე ეხლა ჩემი სახსრების გადამკიდე, რა თქმა უნდა, მაღლა ვერ ავიდოდი და არც ავიდოდი და იქვე პირველივე ტოტზე განშტოებაზე დავიკავე ჩემი პოზიცია, მოვკალათდი და ნოდარი როგორც გამხდარი, ცოტა ზემოთ ტოტზე ანალოგიურად დაიკავა პოზიცია. ეხლა არ ვიცით რა ხდება. ერთი გავიგეთ, რომ დათვი უნდა მოვიდეს. ცოცხალი დათვი. რა არის სასაცილო კაცი? ხო და ერთი ახალგაზრდა ბიჭი იყო, რომელიც თბილისის შემოგარენში სოფლიდან დადიოდა ქალაქში, 0.1 მარკის ჟიგული ყავდა. ზემოდან ედგა დიდი გალია და ამ გალიაში იყო ეს დათვი. აი მოვიდა ზუსტად ეს ბიჭი მოვიდა ტრასაზე გააჩერა მანქანა. ხო და ეს რო დავინახე, მეთქი, ამას აქ რა უნდათ მეთქი და რეჟისორმა, ო, ეგ არის მთავარი, ეგ არის ვინც არისო თორე. ამ დათვს გამობმული ქონდა მავთული, ცოტა მსხვილი მავთული და კისერზე ქონდა გამობმული რა და ისე ჩამოიყვანა მანქანიდან. მანქანის უკანა შუშაზე ის იყო რა ვქვი, კიბეები და ამ კიბეებით ჩამოიყვანა, უნდა ჩამოვიდეს ტრასიდან ამ ხემდე. და ეხლა რეჟისორი გვეუბნება, მანამდე არაფერი არ უთქვია, ალბათ რო არ შეგვშინებოდა რა, რომ ეხლაო თქვენ მართალია დათვზე სანადიროდ ახართ მომზადებული, რო იცოდეთო და აი ეს დათვიც მოდისო და არ ისროლოთო, მართალია ეხლა ჩვენ. თოფში არ იყო, პატრონები არ იყო, მარტო პატრონტაჟში იყო სავსე რა, აღჭურვილობა სრული. დააკვირდით რას რა მოიმოქმედებს ეს დათვი. ჩამოიყვანა მოყავს, მოიყვანა, მავთულის ბოლო გამოაბა ხეს და იქვე დასვა ეს დათვი. ხის წინ ლუდის ყუთები იყო 20 ბოთლი რო ჩადის რა. ეხლა წინა თათებით ვერ მიწვდებოდა, დაბმული იყო ეს დათვი და უკანა თათებით ადგა და ესე მოიწია რა, მოიზიდა თავი. ჩვენ აკვირდებით ხო? ჩვენ ვაკვირდებით ეხლა ზემოდან უყურებ კაცო. 2 მეტრიდან უყურებ რა. ესე მოიწია ეს დათმა, ეს ყუთი. ამოიღო ერთი ბოთლი. ეხლა მე ბოთლი გასახსნელის გარეშე ადრე ბეჭედი ვისაც ეკეთა, იმ ბეჭედით ხსნიდა. ამან აიღო, გადაუსვა ხელი ბოთლის თავსახურს და ჩაიდო პირში, ესე შევა. კბილებით დაიწყო გახსნა. გამოცდილი კაცი ვით. ხო, კბილებით დაიწყო გახსნა და სანამ გახსნიდა, ერთ ხელა აგდო, მერე მეორე ხელით აგდო და მერე დაიწყო გახსნა და მე ჩაიდო ბოთლის თავი პირში. აი ესე დაატრიალა, ესე დაატრიალა. ჩამოიცალა ერთი ბოთლი. ხო. უყურებ კაცო, მეთქი ვა. შენმა გამზდელმა გაიცალა. იფიქრე და მეორე ბოთლი მიაყოლა, მესამე ჩამოიცალა და რეჟისორი შეიძლება მეთქი რეჟისორს მეკითხები, შეიძლება რომ აპლოდისმენტით გამოვხატოთ მეთქი და არა, არაო, ეს რეპეტიცია იყო. ეხლა ხო გაიგეთო რაც თქვენ რა უნდა გააკეთოთ და დააკვირდით რას მოიმოქმედებს ეს დათვიო და დაიწყო გადაღება კიდე გააგრძელეს და და მიაყოლა მეოთხე, მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე, მეთორმეტე, მეთოთხმეტე, 18 ბოთლი ჩამოიცალა. წარმოგიდგენია? რა მსმელი, რა მჭამელი, რა მაგაზე იყო. ხო და ორი ბოთლი დარჩა თავისთავად ცხადია და ვატყობ რომ რაღაც ის მოძრაობები არ აქვს. ხიზელს რო ქონდა. დაიწყო. აა მივხვდი რომ უკვე რაღაცა სერიოზულად არის საქმე. აი ცხვირზე რო ბუზი დააჯდება ხოლმე, ცხოველს ესე რო გაიქნევ თავს. აი ეგრე გაიქნია თავი რა, ბოლოს. ბოლო გაქნევა იყო და ეს მავთული არ გამოძრა ყელი კისრიდან. აბა გამოძრა ბიჭო, ვაიმე ვიძახი რა, რა გვეშველება, რა უნდა გავაკეთო კაცო. ეხლა მაგ დროს ტვინი დაძაბული როა, აქტიურად არის და აი წამებში შეიძლება მილიონი რაღაცა გაგიელოთ, ხო, გაგიელოთ მილიონმა ნიუანსმა თავში რა. ეხლა უყურებ ამას და ვიძახი რა, რო ამოვიდეს. არა და ხეზე ცოცვა იცის. არა და ალკოჰოლი მიღებული აქვს და 18 ბოთლი დაია და ადამიანი რო სვამს, ის კარგავს გონებას ზოგიერთი და ცხოველს რაზე უნდა ელაპარაკო. ერთი სიტყვით ხელში არაფერი აღარ იყო, ერთი უნდა უყურო რაც გააკეთებს და თან ვფიქრობ. ეხლა ამას რო ტვინში რო დასხოს და რო დათვი ხო იცი როგორ ადის, ოთხივე თათით ადის ხეზე და ჩამოსვლით არ ჩამოდის, ვარდება, ეცემა დაბლა ერთ ზურგზე, ერთ მხარეს ეცემა ყოველთვის. ეხლა რო ამოვიდეს, სად უნდა წავიდე, როგორ გავასწრო, ან მე რო გადავხტე, ჩემი სახსრების პატრონი ვეღარ ავდგები მერე და ეს ჩემზე ადრე აღმოჩნდება მიწაზე, 300 კილო. სად შეგჭამს რა მნიშვნელობა აქვს? ხო, მაღლა თუ დაბლა. ხო და ერთი სიტყვით ნოდარს ვეუბნები, ნოდარ, ბიჭო, მე ყალყზე რო ადგა უკვე ძალიან ფერმა გადამკრა და ნერწყვი მიშრება პირში და ნოდარ, მე ვუთხარ, ამოსვლას აპირებს თუ რა არის, თუ მე მეჩვენება მეთქი და ნუ გეშინიაო ბიჭო, ვეფხისტყაოსანი ხო გაკითხული იქ რო არისო ილუსტრაცია როგორ აღჩობს ვეფხსო, თავი შენკენ ექნებაო, ჯერ თავი წაუჭირე ყელშიო და ბიჭო ის ტარიელი იყო და მე რა მაქვს ტარიელისა, მე ვუთხარი, მე როგორ წაუჭირო ამ დათვს, ხო შემჭამა მეთქი კაცო. მაშინ თუ მოგერევაო, ბაბაია დაუძახე. ბიჭო რა დაუძახო მე? რა ბაბაია უნდა დაუძახო? ადამიანს არ ესმის, მშრალ ადამიანს და ამ მშრალ დათვს რა უნდა ველაპარაკო, რაზე ველაპარაკო მეთქი. ბოლო არის მეთქი რომ დესერტად ჩამახრაბუნო. ადექი მეთქი და მეოთხე ბუჩქის უკან არის ჩემი ტანსაცმელი და ის ტანსაცმელი აურბენინე ჩვენებს მეთქი რომ საძებარი არ იყოს. უკანასკნელი სახლოვარი ჩემგან. ისო კულმინაციას რომ მიაღწია ჩემმა მოთმინებამ,. მზათა ვარ რომ ვიღრიალო. ხალხო, მიშველეთ და ამ დროს გაიხაროს რეჟისორმა, კარგია, გადაღებულიაო. ამოვისუნთქე ცოტა. მერე მოვიდა ამ დათვის პატრონი. შეგეშინდათო? ბიჭო, მე უთხარ ერთი სიკვდილი გავათავე, როგორ არ შემეშინდება. ცოცხალი დათვი პირველად ვარ 2 მეტრში ცოცხალ დათვთან მეთქი და შენ რას მიშველიდი? ანუ გეშინიაო, ისე მყავს გამოწვრთნელიო. ისევ ერთი კვირის უკანო წინა შაბათს ქორწილში ვიყავი დაპატიჟებული. ეს ცირკის დათვი ყოფილა რა. ატრაქციონ რაღაც იმებს სანახაობებს ატარებს და ამით გასამჯელოს იღებს, ეს პატრონიც სარგებლობს, დათვსაც ინახავს და უნდა დასხდეთო მასპინძელმაო, ქორწილის მასპინძელმა. უნდა და ისე არ გაგიშვებთო და მე და ჩემი დათვი დავჯექით სუფრაზეო. არ გამოუტოვებია არც ერთი სასმისიო რა. თავის განსხვავებულიანად ხალხი მოიფანტა, წავიდნენ, დაითვდნენ ეს და თამადა დარჩაო. თამადა ხელით გაათრიესო, იმიტომ რომ ამან ორი ბოთლით მეტი დალია კიდე. აი ესე იყო. აა ბატონო, ბედსდაუდებელი ფალავანი ყოფილა. ხო, ერთი ეს მითხარი მეთქი, მამალი იყო ეს დათვი თუ დედალი მეთქი და მამალიო, რა კაციც ეგ ყოფილა. აი ესე იყო ჩემო კარგიო. გაიხარე. ჯონი, შენ ქეიფი ახსენე? მართალია დათვის, მაგრამ ხო ქეიფი იყო. ხო და მანამდე ფიროსმანი ვახსენეთ ჩემო ბატონო და ახლა მინდა ერთი ფრაგმენტი შევთავაზო ჩვენი შოუს მაყურებელს, აი სადაც ნიკალა თავის მეგობრებთან, სადაც შენი პერსონაჟი ფიდოც არის, დუქანში საქეიფოდ მიდიან და აი ამ მუსიკალურ ფრაგმენტს სწორედ შენ იწყებ ჩემო ბატონო. ვიქნამდე თუ მივედი, არაფერი გვანაღოლებ. ამ რომის იმედი ამ მთავრობის იმედით მთელი ვაცვალავდე. ქართველს არ ცნობს ქართველი, ხმას არავინ არ იღებს. ეხლა თუ არ დავთვერით, მერე დარდით წაგვიღებს. ეხლა თუ არ დავთვერით, მერე დარდით წაგვიღებს. დირამ დირაი დადაი დადაი დაი, დირამ დირაი დაი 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 დაი, დირამ დირაი დადაი დადაი დაი, დირამ დირაი დაი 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 დაი. აირია ქვეყანა, წრემლი დალტის ღვთისმშობელს, ღმერთმა ერთად შეგვყარა, რატომ დაგვშორი შორდეს? ღმერთმა ერთად შეგვყარა, რატომ დავშორი შორდეს? დირამ დირაი დადაი დადაი დაი, დირამ დირაი დადაი დადაი დაი, დირამ დირაი დადაი დადაი დაი, დირამ დირაი დადაი დადაი დაი. ჰეი! ჯონი, ერთი ისტორია აუცილებლად მინდა გთხოვო რომ მოყვე. ეს არის აი ჩემი აზრით კლასიკა, ესეთ აი იუმორისტულ ისტორიებს შორის, რომელიც რეალურად მომხდარა და რომელიც შენ 10 წელიწადზე მეტია, რაც არ მოგიყოლია ეთერში. მთელი თაობა გაიზარდა, რომელსაც ეს არ მოусმენია. სამშობიარო ამბავი მინდა რომ გაიხსენო და მოყვე დღეს. გული მიგრძნობდა რა. 10 წელზე მეტი ხო არ არის? კი, კაცო, არის, მეტია ნამდვილად. ჩემი რძალი სამშობიაროდ ემზადებოდა ძმის ცოლი. მე მაშინ სპექტაკლი მქონდა. მაგას დაწყებია ტკივილები, სამშობიარო ტკივილები და გააქანეს რკინიგზის სამშობიაროში. მე კიდე თეატრში მქონდა მაშინ სპექტაკლი. დავამთავრე სპექტაკლი და ეგრე სირბილით გავიქეცი იქვე რა დიდი მანძილი არ არის. და რო შევედი ამ სამშობიაროს ეზოში რო შევედი, სამშობიაროს მხრიდან მესმის ქალის ხმა. და პათეტიკური. განწყობის. ხო, პათეტიკური ხმა იყო რაღაცა. გავემართე იქ მისაღებისკენ, ხალხი გულშემატკივრები სადაც იკრიბებიან რა. მიმღებში კი არა, მოსაცდელი როა იქ და დავინახე, რომ აი ამ ქალის ხმა ისმის, რომელიც კარებში ზის. შვილი, შემეწინა ენაცოლოს ბებო, დაკუნები, ტუკუნები, ფაჩუნები, ჩუჩუნები. 57 სანტიმეტრიაო და 5 და 200 დაიბადაო. გოლიათი დაიბადა, ესეთი ბავშვი არ დაბადებულა, არც დაიბადება ენაცოლოს დაკუნები, ტუკუნები, ფაჩუნები, ჩუჩუნები. ეხლა ვიფიქრე, სხვაგან ხო არ მოვხვდი მეთქი და არა და სამშობიეროს მოსაცდელი. უკაცრავად მეთქი და როგორც იქნა შევედი კარებში, კარში შევედი, სადაც უამრავი ხალხია, სიგარეტს ეწევა ზოგი, ელოდება თუ თავისი პირადი განსაცდელი აქვს, თუ ამ ქალის მოთქმით მიყრილები არიან. ესე იგი, ყოველ წუთნახევარში ეს ქალი ამ ფრაზებს რეფრენივით იგივე ტექსტს იმეორებს. რეფრენივით მოსთქვამდა რა, რომ ხალხი ეხლა თავის ვერდიქტს ელოდება თავის საფიქრალი აქვს ყველას. თავის იმაში არიან და ერთი სიტყვით მთელი აუდიტორია შეღუნებული იყო და რო არ დაგიმალო მეც შევწუხდი რა. გადავწყვიტე რომ მივსულიყავი ამ ქალბატონთან, მივედი. მე ვუთხარი, გამარჯობა ქალბატონო. რა ხდება მეთქი, რაშია საქმე, ხო ვერ მეტყვით და შვილი შემეწინა, ენაცვალოს, ბებო, დაკონები, ტოკონები, 52-ია და 7, 5 და 700-ია და ესეთი ბავშვი არ დაბადებულა, არც დაიბადება. ესე იგი, ხო ვდგივარ ფეხზე და აი ესე ცხვირს, ესე მიქნი ხელებს, თითებს. მე ვუთხარი, ქალბატონო, მე ის ღა დამრჩენია, რომ წრფელი გულით მოგილოცოთ მეთქი შვილიშვილის დაბადება, ღმერთმა ბედნიერი და ჯანმრთელი გიმყოფოთ მეთქი და სასახელო გაგიზარდოთ. მაგრამ რა გიხარიათ მეთქი? როგორ რა მიხარიაო კაცო, შვილი შემეწინა ამდენია სინგლეში 5 და 800-ია და ესეთი ბავშვი არ დაბადებულა, ტაკონები, ტოკონები, პაჭოლი, პუჭოლი. ერთი წუთი ქალბატონო მე ვუთხარი. აი შემომხედეთ, კარგად დამაკვირდით. აი კარგად დამაკვირდით ქალბატონო. 6 და 700 დავიბადე და 72 სანტიმეტრი. ხო ხედავთ, სად გავჩერდი მე ვუთხარი. მოდი, მე რა მინდა იცი, სიმართლეს გავუსწოროთ თვალი. მე დაბალი არა ვარ, მე ვარ ზრდაში პერსპექტივული. აი შე გაიყარე. ჩემო ჯონი, დიდი მადლობა ამ ისტორიისთვის, რამდენჯერაც ვისმენ, აი ცრემლებამდე მივდივარ, იმდენს ვიცინი ხოლმე და ერთი ფრაგმენტი ხო შევთავაზეთ, აი დუქნამდე თუ მივედით, აი რომ მიხვედით დუქანში მერე როგორ იქეიფეთ ნიკალასთან ერთად მისმა მეგობრებმა და რას მღეროდით მაშინ, აი ეს შევთავაზოთ ჩვენი შოუს მაყურებელს. ჯირიმე, შენი ჯირიმე, ირირე, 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 შემოირირე. გული მამე, გული, გული მე, გული მე, გული მე. ვაიმე, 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 უიმე, უიმე. გული მამე, გული, გული მე, გული მე, გული მე. ვაიმე, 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 უიმე, უიმე. ჯირიმე, გამიღიმე. რაც სიზმარს იგიხილე, აღარ ამბავს იღიმე. შენი ჯირიმე. ვიყიდე, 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 გარდი ვიყიდე. ქვეყანა, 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 გადავიკიდე. გული დამიდაგე, გული მე, გული მე, გული მე. ვაიმე, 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 უიმე, უიმე. გული დამიდაგე, გული მე, გული მე, გული მე. ვაიმე, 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 უიმე, უიმე. ირინე, გამირიმე. რაც სიზმარს იგიხილე, აღარ მაქვს იმე. მოდი უნდა გაკოცო შენი ჯირიმე.. გავიგე, გავიგე? ეს რა გავიგე? ჩემი სიყვარული, სიყვარული თურმე ფეხ-ქვეშ გაიგე. გული მამიგალი გული მე, გული მე, გული მე. ვაიმე, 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 უიმე, უიმე. გული მამიგალი გული მე, გული მე, გული მე. ვაიმე, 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 უიმე, უიმე. ზემო ჯონი, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენი სტუმარი გახდათ ბატონი ჯონი ჯანჯალაშვილი. მადლობა, მადლობა.